8 აგვისტოში ნაციონალური მოძრაობის ოფისის წინ დაშვებული დროშებისა და მუსიკის ფონზე აღნიშნეს. ინფოცხრის ვანის ერთ-ერთმა მცხოვრებმა მიაწოდა კადრები, სადაც ჩანს, როგორ ერთობიან ნაციონალური მოძრაობის ვანის რაიონული ორგანიზაციისა და გამგეობის წინ. კადრების ავტორის განმარტებით გუშინ საღამოს ამ ფაქტს ვანის სამხედრო კომისარი ალექსანდრე შენგელიაც ესწრებოდა. ამ ინფორმაციას უარყოფს ვანის დეპუტატი პაატალეჟავა. მე ამის თაობაზე არაფერი არ ვიცი, არანაირი დისკოტეკა მე საკუთარი თვალით არ მინახავს. მე ერთი ვიცი, რომ ორივე როგორც გამგეობაზე, ასევე ნაციონალური მოძრაობის წინ, როგორც პრეზიდენტის განკარგულება იყო, დროშები დაშვებული იყო და ჩვენ ყველანი ვიმყოფებოდით გარდაცვლილი ჯარისკაცების საფლავებზე.